18 მარტი რეციკლირების საერთაშორისო დღეა, რომელიც 2018 წლიდან აღნიშნება. აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით პროექტ მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვის ფარგლებში იმერეთის მხარის მეცნიერებათა კავშირის სპექტრის ორგანიზებით კახაბის ნარჩენების შეგროვების აქცია მოეწყო. სპექტრის ოფის დამსურველებს შეეძლოთ მიეტანათ კახაბის ნარჩენები. Emeritus Haris Medicine Takashir Spectris Initiative, Arini Shina is Drechen Skalakshi, Chen Moacher Head, Scholabis Mobilizeba, Adilobri with Tumartolovis Aromagan Lebi, Renchar Tuliam Gonizeba, Share Samtaro Organizatsebe, Da Sheva Grovet Maculatura. Princip Shades Leba, it was a symbol Urihonizeba, Hotres Magram, Zaliam Nishnolovani, Imistrum, Chuenki de Gawak Zelotami Martulebit Mushoba. Da, მთელ ჩვენ საზოგადოებას მოუწოდოთ აქტიურად ჩაერთონ ნარჩენების დახარისხებაში. Აქციაში ქუთაისის სხვადასხვა სკოლები და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც ჩაერთნენ, რომლებმაც აღნიშნული აქციის მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. Დღევანდელი დღე 18 მარტი რეციკლირების საერთაშორისო დღე არის. Სკოლა ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმირებულია, მოსწავლეებმა იციან აღნიშნული დღის აქტუალურობა და მნიშვნელობა, ამიტომ ჩვენ მთელი წლის მანძილზე ვაგროვებთ მაკულატურას, რომ ამ დღეს მოხდეს ჩაბარება ამ მაკულატურის და მეორადი ნარჩენების გადამუშავება, ამ მხრივ ცნობიერების ამაღლება, ემსახურება ეს საკითხები ცნობიერების ამაღლებას. დღეს არის 18 მარტი, არის რეციკლირების დღე, ჩვენ შევაგროვებთ ბევრი მაკულატურა. Da ჩვენ ხელს უწყობთ რომ არ მოიჭრას ბევრი ხეები და არ განადგურდეს ამის წყე. ჩვენ სკოლაში ეს მაკულატურა იყო შევაგროვეთ რომ წავიდეს და გადამუშავდეს ასე რომ ვთქვათ და ამით ჩემი ხელი შეეწყობა ხეების ნაკლებად მოჭრას და გარემოს ეს ერთ-ერთი პირველი ნაბიჯია გარემოს დაცვისთვის. Რეციკლირების დღის აღნიშვნა მიზნად ისახავს მოუწოდოს საზოგადოებას, სამთავრობო სტრუქტურების, ბიზნესის, არასამთავრობო ორგანიზაციების, მასმედიისა და სხვა დაინტერესებული მხარეების წარმომადგენლებს შეცვალონ დამოკიდებულება ნარჩენებისადმი და განიხილონ ის როგორც მეორადი სასარგებლო რესურსი. მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.